Pindaratom Krishpritsab Sadarbazob Tashinagan Sakmeta Ministry opponent of Narkodana Shaulis, Helonuri Pony Shekna Shitsadana Shaulas, Kuchapshinap of Ninexuri Sashola with Gamozeba Ukweda Interesta. Haribashulis Gans Hadabas in National Abis Braldebouts, Rodarum Koranashi Narkotekabe Gayapta, Narkotekabism Horrible Taritsweke, Gaisarda, Tumza Opitial Rimonatsamabites Informatia Artasturteba. Камуленილია დაჯგუფება, რომელიც თბილისის სადარბაზოებში გამოუყენებელ ინექციურ საშუალებებს გამის ნულატყრიდა. Პირთა ვინაობა შინაგან საქმეთა მინისტრი ამეთაბზე არ აკონკრეტებს. Რამდენიმე ადგილა ჩვენ მოახერხეთ და ვფიქსირეთ, რომ კონკრეტულად ესეთ ვიღაც ადამიანები ყრიდნენ უბრალოდ უხმარ ახალ შპრიცებს. Იმ ფონში საქმნელად რომ აი მაგალითად თქვენ მითხარით რომ სადარბაზოების წინ ხვდებათ მოქალაქეებს ხვდებათ შპრიცები. ხო, ბევრის გამსმენია. ხო, ძალიან კი ბატონო, კი ბატონო. ეს ყველაფერი გამიზნული არის იმ ფონში საქმნელად, რადგან ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები საუბრობენ. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება პარლამენტში დებატის ერთ-ერთი თემა იყო. ეს უბრალოდ ტრაგედია, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი კრიმინალში ხედავს ნაციონალური მოძრაობის დაქირავებულ სახეობებს. მისთვის მთავარი ინდიკატორი ნარკოტიკული მდგომარეობის გაუარესებისა საქართველოში არის სადარბაზოში დაყილი შპრიცები, რომელიც თურმე ჩვენ ქირავთ სპეციალურ სახეობებს და ადამიანებს და ჩვენ ყრით. ხელს მოგამოიშურს ჩვენსკენ. მას ყავს პრეზიდენტი, რომელიც რბილად თუნდაც ცოტა არასერიოზული გამომეტყველებით აბრძანდა მახათის თასზე. და დაესწრო იქ დაძრის ფუნდამენტის ჩაყრას. რა მდგომარეობაში იყო ماشي სააკაშვილი? კაცმე ვერ გაიგო ქვეყანაში. დაუდგენელი პირების მიერ გამოუყენებელი შპრიცების ქუჩაში დაყრის ფაქტის შესახებ ორგანიზაცია ახალგაზრდის ხელმძღვანელისთვისაც ცნობილია. თუმცა დალიუშარიძე აცხადებს, რომ ნარკომანები ნივთკიცებას ქუჩაში უკვე აღარდოვებენ. ადამიანმა, რომელიც მოიხმარს ნარკოტიკს და შპრიცს, ყიდულობს იმისთვის, რომ ნარკოტიკი მოიხმაროს ამ შპრიცის მეშვეობით, რატომ უნდა დააგდოს ის ქუჩაში უხმარი? მით უმეტეს რომ ნახმარიც კი აღარ იყრება ამ ბოლო დროს ქუჩებში, ეს ასოცირდება როგორც ნივთმტკიცება ნარკოტიკების მოხმარების ამ დანაშაულობრივი ქმედებისა და ამიტომ ისინი ცდილობენ მოიშორონ თავიდან. ნარკოტიკები და ნარკომომხმარებლები განხილვის ერთ-ერთ მთავარ თემად იქცა ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიის გენერალურმა მდივანმა ამ თემაზე კვირის დასაწყისში ისაუბრა. ხონ მერობიშვილმა ნარკოტიკებზე ამჯერადაც პოლიტიკური განცხადებები გააკეთა, თუმცა ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ოფიციალურ სტატისტიკასა და კონკრეტულ ფაქტებზე ინფორმაცია საზოგადოებისთვის არ მიუწოდებია. და ერთ-ერთი გამიგო საქართველოში და საქართველოში გამიარჩა და ხელმისაწვდომი გახდა, ეს არის ნარკოტიკები და ეს ეთხობა კიდევა ჩვენ ქუჩებს, ჩვენ სადარბაზოებს, ჩვენ ქალაქებს და ჩვენ სოფლებს. ფანომერობიშვილისგან განსხვავებით კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობით საუბრობენ ნარკოლოგიის პრევენციის ცენტრში. ორგანიზაციის ხელმძღვანელის ირაკლი გამყრელიძის ინფორმაციით, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ქვეყანაში ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებელთა სტატისტიკური მაჩვენებელი არ გაზრდილა. ხშირად ასე ვთქვათ, სხვადასხვა წყაროებში ჟღერდება, რომ თითქოს და მნიშვნელოვნად მოიმატა ამ ნარკოტიკების ბრუნვა ბაზარზე, ნამდვილად ასე არ არის, ეს ისევ და ისევ დამსახურება სამართალდამცავი ორგანოების. ნარკოლოგების ინფორმაციით, ბოლო პერიოდში ნარკოდამოკიდებულთა მიმართ თვითონობა არ გაზრდილა ნარკოლოგიურ კლინიკებში.